თუ მაგალითად ქვეყანაში აცრილია ადამიანთან მე ზუსტ რაოდენობა სიმართლე რომ გითხრათ მე არ ვიცი თქვენ გაქვთ თუ არა ინფორმაცია ზუსტი რაოდენობა ზუსტი პროცენტი ქვეყანაში რამდენი პროცენტია აცრილი თუ სახელმწიფომ თუ 30%-ია აცრილი და სახელმწიფო მაკედონი ხელმძღვანელა ეს ბიზნესისთვის არის დაღუპველი თუ 30%-ია ქვეყანაში აცრილი და ჩვენ უბრალოდ მექანიზმი ვართ იმისი რომ ადამიანი აიძულო რომ ვერ იქეიფოს და კიდა თუ არა წავიდეს საკეიფოდ აცრილი ეს ძალიან ცუდი მექანიზმი გამოვიდა რა და ეს ბიზნესსაც დაარტყავს შედეგსაც ვერ მიიღებ ზოგადად არ ვიცი ნებისმიერი რეგულაცია რა დონეზეა შედეგზე ორიენტირებული იმიტომ რომ აი მაგალითად მე პატარა მაგალითს მოვიყვან თუ შეიძლება ეხლახან ჩამოფრინდი ევროპიდან ჰოლანდიაში ვიყავი სადაც გამოვიდა პრემიერ-მინისტრი და საზოგადოებას განუცხადა რომ ამა თუ იმ რეგულაციას ისინი გამოიყენებენ რაღაცა სამი კვირის განმავლობაში და დააკვირდებიან შედეგს და შედეგიდან გამომდინარე იმსჯელებენ თუ ამა თუ იმ რეგულაციამ მოგცა თუ არა შედეგი ახლა ეს რეგულაციაც იმიტომა გაკეთებული რომ რაღაც შედეგი უნდა მოიტანოს ხო დაუცვათ COVID დაავადებულთა შემცირების თვალსაზრისით და თუ ამან არანაირი შედეგი არ მოიტანა მაშინ ამ რეგულაციის არსებობის აზრს ვერ ვიგებ იმიტომ რომ ესე ჩვენთან არის როგორ იცი დაანონსებენ და მე როდის მოხსნიან ამის კაციშვილმა არ იცის რა ვინ რას ფიქრობს როგორ ფიქრობს და ბიზნესისთვის ზოგადად არა სტაბილურობა საკანონმდებლო თვალსაზრისით იქნება ფინანსური თუ ნებისმიერი თვალსაზრისით პირდაპირ ურტყავს ბიზნესს და შესაბამისად აქ თუ დადგა საკითხი ისე რომ მე უნდა გადავრჩე თუ არ უნდა გადავრჩე მე რა თქმა უნდა მირჩევნია გადავრჩე და ამიტომ იძულებული ვხდები რომ დავარღვიო კანონი 50% თუ აცრილე ამ შემთხვევაში კი ბატონო შეიძლება ამის გაკეთება მაგრამ რეგულაციების დარღვევა აბსოლუტურად პირდაპირ პროპორციულ კავშირშია იმასთან რომ მე მივიდე გაკოტრებამდე თუ ეს რეგულაცია არ იქნება დაცული იმიტომ რომ მე ამას ვერ გავაკონტროლებ ერთად შემთხვევაში მე სახელმწიფო არა ვარ მე არ ამაგ ამის ბერკეტი და ხა მორალზე დაყრდნობილი ეს ურთიერთობები ბოდიში მაპატიდეთ და ეს ესე არ გამოვა